საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო. დღეს გავუძღვებით 2630 ტირაჟს. გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 222319 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 23000 ლარს გადააჭარბა და ეს ზოგიერთი თანხები ელოდებიან თავისი იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნო თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა ოქროს ბურთი უნდა მეთქვა და დამასწრო ოქროს ბურთმა, ესე დავიწყეთ დღევანდელი გათამაშება საკმაოდ იღბლიანად. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული, ანუ იგებთ 221000 ლარზე მეტს. მაშ ასე მეორე ბურთი არის ერთიანი. ოქროს ბურთი ერთიანი. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მესამე ბურთი და მეორე რიცხვი არის 13. ოქროს ბურთი ერთიანი, 13. რა იქნება შემდეგი ვნახოთ. მაშ ასე მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 6. დაველოდოთ. შემდეგ ბურთსაც იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. მაშ ასე მეხუთე ბურთის ჯერია და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. გადავიმეორებ, ოქროს ბურთი ერთიანი, 13, 6, 7 და ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 20. ესე გამოიყურება დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის ერთიანი, შემდეგ 13, 6, 7, 20 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი 2690 ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 700,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და იწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 752-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ორი ადამიანი იყო ძალიან ახლოს ჯეკპოტთან, მაგრამ ქული არ დაგძლეთ. თქვენ ყოველდღიურად გეძლევათ შანსი მოიგოთ ეს სოლიდური თანხა და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.